მოდით ახლა ცოტათი თვალს წყალი დავალევინოთ, გიჩვენოთ რა შეუძლია ჩემი ნამუშევრებით. ყველაფერი შეგვიძლია დავიწყოთ როგორც ფურცელზე სკეჩით და შემდეგ უკვე ვიზუალიზაციის წარმოდგენებით მივახციოთ აი ესეთ შედეგებს. ეს უკვე არის თავისუფალი მოდელირების პრინციპი, რა მომწონს, რა სიამოვნებდა, რისი გაკეთება შემეძლო. გადავიდეთ კიდევ ერთზე, მეორე თვალსაც დავალევინოთ წყალი. ეს არის სამხედრო დანა, რომელიც შეგვიძლია თამაში გადავიტანოთ უკვე მზამზარეულია, თავისი დეტალებით და ასე შემდეგ, ტექსტურირებით. ასევე მინდა გაგიზიაროთ გეომეტრია, ერთ-ერთი თამაშის ობიექტის და შემდეგ უკვე მისი ხორცში შესხმა, ასე ვთქვათ, ტექსტურირების მეთოდით. და ეს არის უკვე, აი ბოლო სურათზე თქვენ ხედავთ, როგორ გამოიყურება ეს ვთქვათ სათამაშო ძრავში, Unreal Engine-ში. ბოლო ნამუშევრები და ასევე მინდა გიჩვენოთ ანიმაცია და სიმულაციები. ეს არის ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი, რომელზეც მე ვიმუშავე. ეს არის სტილისტურად, stylized ვეძახით ლუდის კათხა. მოდელი არის ბლენდერში აწყობილი და ასევე ვიკინგების საყვირი. აქვე გიჩვენებთ ერთ ანიმაციის ვიდეოს. როგორც ხედავთ, ესეც ბლენდერში არის გაკეთებული. და კიდევ ერთ სიმულაციას გიჩვენებთ ქსოვილის შესახებ. როგორც ხედავთ, აქ ქსოვილი რეალურ დროში ფიზიკურად აღიქვამს მის, ასე ვთქვათ, წონას და შეჯახების ეფექტს, ვთქვათ, თასთან.